მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი, მე თემოინ ესავიძეო, დღევანდელ გადაცემაში ბავშვთა მიმართ ძალადობაზე და მისი პრევენციის გზებზე ვისაუბრებთ და სტუმრად გვეყოლება გაეროს ბავშვთა ფონდის ძალადობის და ბავშვთა დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი ნონა ციხეაშვილი. მოგესალმებით, გაბატონი ნონა. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელს. მადლობა. კარატან, აი, რამოდენიმე დღის წინ ახალციხეში იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც უცნობმა კაცმა მეორე კლასელი რამოდენიმე ბავშვს მასთან ერთად სახლში გაყოლა შესთავაზა, რაღაც ბუნებრივია მშობლების და მასწავლებლების ასევე საზოგადოების საკმაოდ ასე ვთქვათ შეშფოთება გამოიწვია და ამის გამო ფიქრობ, ისედაც ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი ამ საკითხებზე რა ხშირად საუბრობდით, მაგრამ დღეს უფრო მეტად აქტუალური გახდა ეს საკითხი სამწუხაროდ. და ჩემი პირველი კითხვა იქნება, ზოგადად როგორია ბავშვებზე სექსუალური ძალადობის დაფიქსირებული შემთხვევების დინამიკა ბოლო წლებში საქართველოში და მოგვიანებით კიდევ რაც ვისაუბრებთ ამ საკითხზე. მოდი, სანამ კონკრეტულ სტატისტიკაზე გადავალთ, აუცილებელია ითქვას და ხშირ შემთხვევაში გჭირდება ხოლმე ამის გამეორება, რომ სექსუალური ძალადობა არ არის მხოლოდ გაუპატიურება და ეს შეიძლება იყოს ძალიან ქცევების ძალიან ფართო სპექტრი, ხო? გაუპატიურება, გაუპატიურების მცდელობა, შეიძლება იყოს სექსუალური შინაარსის ვიდეო, აუდიო და ფოტო მასალის ჩვენება, მასში მონაწილეობის მიღებაში ჩართვა, ასე გენიტალიების ჩვენება და ასე შემდეგ. ძალიან ფართოა ეს სპექტრი, ხო? იმისთვის, რომ გავიგოთ ზუსტად ის სტატისტიკა, რომელიც გვაქვს, რას გულისხმობს, იმიტომ რომ აი ამ ფართო სპექტრს ფარავს და არა კონკრეტულად დავუშვათ გაუპატიურებას ან გაუპატიურების მცდელობას, როგორც ხშირად შეიძლება აღქმული იყოს. უნდა აღინიშნოს აქვე, რომ 2019 წლის შემდეგ საკმაოდ გაიზარდა მიმართვიანობა. ეს არ ნიშნავს, რომ ძალადობა გაიზარდა, ის ყოველთვის იყო, არის და თუ არ გავაერთიანებთ ძალები, ძალიან გაგვიჭირდება, რომ დავასრულოთ ეს ყველაფერი. და 2019 წელს თუ იყო 82 შემთხვევა 9 თვის განმავლობაში, 2022 წელს ეს უკვე იყო 159 შემთხვევა და წლიდან წლამდე ეს ზრდის ტენდენცია გვაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უფრო შევძელი და საზოგადოების ცნობიერება ამაღლდა ისე, რომ მიმართვიანობა გაიზარდა. ეს არის სტატისტიკა, რაც პროკურატურის დან გვაქვს და ეს არის შემთხვევა, რომელიც უკვე დადასტურებული შემთხვევა, თუმცა რომელიც უკვე გამოძიება დაიწყო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ მიმართვიანობა გაცილებით შეიძლება აი სახელმწიფო ზრუნვის სააგენტოში შეიძლება გაცილებით უფრო მაღალი იყოს, ვიდრე უკვე ეს შემთხვევებია. აი, ძალიან საინტერესო თემა წამოჭერით. თქვენ არსებობს ძალიან ბევრი სახის ძალადობის ფორმა და ხშირ შემთხვევაში ადამიანებს უჭირთ ხოლმე ამ ფორმების იდენტიფიცირება როგორც ძალადობად, თუმცა აი არასასურველი შეხება არის ხოლმე ყველაზე ხშირად ალბათ გავრცელებული, იმიტომ რომ რაღაცა მაინც კავკასიელი ადამიანები ხშირად გამოხატავენ თქვათ ხანდახან ემოციას ან ნებისმიერ სახის ემოციას ხშირი შეხებით, რაც ხანდახან და ხშირად არ არის სასურველი და თქვათ მისაღები ძალიან ბევრი ადამიანისთვის და ძალადობის ბევრ ფორმასაც მოიცავს ეს. აი საინტერესოა ასევე ერთი რომ თქვათ მოვახდინოთ ძალადობის ფორმების იდენტიფიცირება, მაგრამ ძალადობის მსხვერპლების იდენტიფიცირებას გვიჭირს ხოლმე ძალიან ხშირად და განსაკუთრებით ასე თქვათ ბავშვებში, როდესაც მათ არ აქვს ასე თქვათ იმდენი ცნობიერება, რომ გამოხატონ მათი ასე თქვათ გრძნობები ან რაღაცა მიღებული გამოცდილება ისეთი ფორმით, რაც გავადვილებს დასრულებს თქვათ ამ ძალადობის ფაქტების იდენტიფიცირებას. საინტერესოა, რას უნდა მიაქციოს საზოგადოებამ, ყველაზე მეტი ყურადღება მშობელმა, მასწავლებელმა და ზოგადად გარემოცვამ, როდესაც დაინახავს ბავშვს, აი და რომელიც შესაძლოა იყოს ძალადობის მსხვერპლი. მადლობა შეკითხვისთვის. აქ უნდა ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა, ყველაზე ასე ვთქვათ, ბევრი მასალა იმისთვის, რომ ამოიცნოს სექსუალური ძალადობა, ნებისმიერი ძალადობის ფორმა აქვს იმ ადამიანს, რომელიც ყველაზე დიდ დროს ატარებს ბავშვთან, ხო? ეს იქნება მშობელი, პედაგოგი, აღმზრდელი თუ ასე შემდეგ.
და არის, რა თქმა უნდა, ის მაიდენტიფიცირებელი ნიშნები, რომლის შედეგადაც შეგვიძლია ეჭვი გაგვიჩნდეს, რომ აქ შეიძლება რაღაცას ჰქონდეს ადგილი, სადაც კითხვის ნიშნები უნდა დავსვათ და სადაც უკვე ჩვენ სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ. ეს არ ნიშნავს ერთ მნიშვნელოდ. ეხლა რასაც ვიტყვი, რა ჩამოვჭრი რა ნიშნებს, ეს არ ნიშნავს, რომ ერთ მნიშვნელოდ ჩვენ უნდა ვთქვათ ან დავასკვნათ, რომ სექსუალურ ძალადობასთან გვაქვს საქმე, მაგრამ ეს უნდა გახდეს აუცილებლად ეჭვის მიზეზი და ეს უნდა გახდეს პროფესიონალებთან განხილვის მიზეზი იმისთვის, რომ გამოვრიცხოთ უკვე სექსუალური ძალადობა. პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს ის, რომ როდესაც ბავშვი ასაკთან შეუფერებელ ცოდნას ავლენს სექსუალურ ურთიერთობებზე, ეს არის ის ნიშანი, რომელზეც უნდა გაგვიჩნდეს კითხვის ნიშანი. როდესაც ბავშვი ასაკისთვის შეუფერებლად იქცევა, სექსუალურ ქცევას გულისხმობ და ავლენს ისეთ სექსუალურ ქცევას, რომელიც მისი ასაკისთვის და მისი განვითარებისთვის ეს არ არის მის შესაფერისი, ეს უნდა გაჩნდეს კითხვის ნიშანი აუცილებლად. როდესაც ბავშვის ქცევა იცვლება რადიკალურად და უშუალოდ იყო ძალიან აქტიური და გახდა ძალიან პასიური. როდესაც ბავშვის საგანმა აკადემიური მოსწრება უარესდება, როდესაც დაუშვათ ძილის პრობლემები იწყება, როგორც ჩაძინების, ასევე კოშმარების ან ძილის შენარჩუნების, ხო? როდესაც ემოციური ფონი რთულდება, იზრდება დაუშვათ აგრესია თანატოლებთან მიმართებაში ან ცხოველებთან მიმართებაში, როდესაც დაუშვათ თანატოლებს თავენ სექსუალურ თამაში, მაგრამ ეს შეიძლება სულაც არ ქონდეს თამაში სახე მეორე მხარეს და ეს უფრო აგრესიის შემცველი ქცევას გულისხმობდეს. ეს ყველაფერი შეიძლება იყოს იმის საფუძველი, რომ მე გამიჩნდეს ეჭვი, აქ რაღაცა ისე არ არის. და მე შეიძლება მშობელს ყოველთვის არ აქვს იმდენი ცოდნა, რომ თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება და მიანიჭოს დაუშვათ რაღაცა სტატუსი, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც კი ამ ტიპის ცვლილებებს შეამჩნევენ ბავშვი, ეს ყურად იღონ, გაამახვილონ ამაზე ყურადღება, დაფიქრდნენ კიდე სხვა ქცევებში, ხო არ ქონდა რაიმე ტიპის გამოვლინება და უკვე შეატყობინონ პროფესიონალებს, რომელთა პრეროგატივაც არის უკვე, რომ გამოიძიონ შემთხვევა და მიიღონ საბოლოო გადაწყვეტილება, იყო აქ ძალადობის ფაქტი თუ არ იყო ძალადობის ფაქტი. ეს არის ასე ვთქვათ, ის ძირითადი ნიშნები, რომლებსაც ვაფრთხილებთ ხოლმე მშობლებს და რომელიც აუცილებლად უნდა შეეძლოთ ამოიჩნონ ასევე იმ ადამიანებმა, რომლებიც ბავშვთან ატარებენ დროს. და აქ მარტო პედაგოგებზე არ მოდის წილი, აქ შეგვიძლია ექიმებსაც ძალიან დიდი წილი მოდის, როდესაც ბავშვი დაუშვათ ნებისმიერ შემთხვევაში მიყავთ გასასინჯად, ხო? იქ შეიძლება კარგად მომზადებულმა ექიმმა ამოიცნოს უკვე ძალადობის ფაქტები და ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ ბავშვის ქცევის ცვლილებაში შეიძლება იყოს, რომ როდესაც ბავშვებს არ მოწონთ გახდა ან სეზონისთვის შეუფერებელ ტანსაცმელს ატარებენ, ძალიან ცხელა და გრძელი მკლავებით ატარებენ ტანსაცმელს რაღაცის დასაფარად ან კვალის დასაბარად, ხო? როდესაც ბანაობასთან დაკავშირებით სირთულეები აქვს და არ უნდათ აი ეს გახდასთან დაკავშირებული ქცევები რაც არის, აი ამის მოტივაციას არიჩენენ, რომ აი ეს ყველაფერი გააკეთონ, ხო? ამიტომ რაღაც ეს ყველა ვისაც ბავშვთან აქვს შეხება, ხო, აქვს ეს პასუხისმგებლობა, რომ ამ იცნონ და შესაბამისად მე უკვე რეაგირებაც მოახდინა, რომელიც განსაზღვრულია ეს როგორ უნდა გააკეთო. მადლობა. აი ასე საკმაოდ ასე ვთქვათ სტიგმატიზებულია ხოლმე ჩვენის ქვეყანაში ის ფაქტი, რომ ვთქვათ უკაცრავად სხვა ბავშვებს როდესაც ეხებათ, ვთქვათ რომელიმე კონკრეტული პირის არა ოჯახის წევრ ბავშვს რაიმე საკითხი, მოსახლეობა და საზოგადოება ხშირად ინდიფერენტულია ხოლმე და არ იჩენს ინიციატივას, რომ დაინტერესდეს რაიმე ხო არ არის პრობლემა. აი ამ მხრივ რამდენად იცვლება ქვეყანაში ეს დინამიკაც, ასევე რამდენად აქვს საზოგადოებას იმის მზაობა დღეს, რომ ვთქვათ გადადგას ნაბიჯები თუ კი ხედავს საზოგადოების რაიმე ფორმას ან შედეგს. სამწუხაროდ მე არ მაქვს იმის სტატისტიკა, რამდენ როგორია მიმართვიანობა საზოგადოების, მე უფრო რაღაცა პროფესიონალების მხრიდან ვიცი როგორია შეტყობინება და
მეზობლების მხრიდან, მაგალითად, ოჯახური ძალადობაში მონაწილე ბავშვები ან აღდის მეთოდების შემთხვევაში, თუ მკაცრ მეთოდებს იყენებენ მშობლები სისტემატურად და ამ შემთხვევაში უფრო რეაგირებს. და რაც უფრო ძიმეა ძალადობის ფაქტი, მით უფრო რეაგირებს და უშუალოდ საზოგადოება. თუმცა ალბათ უნდა ახსოვდეს საზოგადოებას, რომ ეს განსაკუთრებით სექსუალური ქცევის განმახორციელებელი ადამიანები ან მოძალადე, ცოტა ისეთი ალბათ თქვა, მაგრამ აი ძალადობაში ეჭვმიტანილი ადამიანების დროული ამოცნობა და შემდეგ მათზე რაღაცა სამართალდამცავების მხრიდან შესაბამისი რეაგირება უნდა გვახსოვდეს, რომ არის დანარჩენი ბავშვების დაცვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მექანიზმი, ხო? და პრევენცია იმისი, რომ სხვა ბავშვები არ გახდნენ ამის მსხვერპლები. ამიტომ საზოგადოება ალბათ ყველას ინტერესში უნდა შედიოდეს, რომ დროულად ამოვიცნოთ ესეთი ადამიანები, მოხდეს მათზე შესაბამისი რეაგირება და უფრო მეტი ბავშვი დავიცვათ ამ ტიპის ძალადობრივი ქცევისაგან. აი, მშობლისა და ბავშვის ურთიერთობაზე მოგვიანებითაც კითხავთ. იქამდე მაინტერესებს, რომ გითხრათ, რომ განმარტოთ, რამდენადმე მნიშვნელოვანია ასევე ბავშვების ინფორმირება, რომ თავად შეძლონ იდენტიფიცირება მათ მიმართ არეჯანსაღი მოპყრობის და ვის უნდა მიმართონ და როგორი რეაქცია უნდა ჰქონდეთ ამაზე. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. პრინციპში სექსუალური ძალადობის პრევენციისთვის ყველაზე ეფექტური მიდგომა არის ბავშვების გაძლიერება და ცოდნის მიცემა, რა არის მისაღები და მიუღებელი ქცევა, ვის აქვს უფლება შეეხოს, სად უნდა შეეხოს და რა დროს, ხო? ანუ ის, რომ მაგალითად ბავშვმა უნდა იცოდეს ნებისმიერ ასაკში, რომ თუ ეს არ არის დაკავშირებული მის ჰიგიენასთან ან ჯანმრთელობის საკითხებთან, ხო, სხვა შემთხვევაში არავის არ აქვს უფლება, რომ მას შეეხოს განსაკუთრებით ისეთ ადგილებში, რომელიც დაფარულია და ისეთ ადგილებში, რომელსაც სპეციალურად ვიფარავთ, ხო? ამას ხაზს უსმა, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ძალიან მარტივი ლექსიკა, როდესაც განსაკუთრებით პატარა ასაკის ბავშვებს ვესაუბრებით, ხო? ეს არის 2 წლის, 3 წლის ბავშვები, 4 წლის ბავშვები, როდესაც ვესაუბრებით, როდესაც უკვე ჩვენგან დამოუკიდებლად ბავშვი მიდიან, ან თუნდაც სახლში, ხო? იმიტომ რომ ძირითადად ძალადობაში მხილებული ადამიანები არიან ოჯახის სახლობლები, ხო? ძალიან ცოტა შემთხვევა, როდესაც ეს ადამიანები არიან უცხო ოჯახისთვის ან ბავშვისთვის უცხო. ამიტომ მან უნდა იცოდეს, რომ ეს ქცევა შეიძლება იყოს განახორციელებული ნებისმიერმა ადამიანმა, თუ ცუდად იგრძნობს თავს, ასევე უნდა იცოდეს, ვის უნდა მიმართოს და მშობელი უნდა იყოს ძალიან მხარდამჭერი ამ პროცესში, პრინციპში და ერთპიროვნულად გამოუცხადოს, რომ ის მას ენდობა, რაც არ უნდა იყოს, ის ღია არის ამ ინფორმაციის მისაღებად და ის ყოველთვის დაუდგება მას მხარში, რაც არ უნდა იყოს და გააკეთებს შესაბამის რეაქცია. ერთი, რომ ბავშვმა როგორც კი უნდა იცოდეს ის, რა არის მისაღები და მიუღებელი, როგორც კი ამას ექნება ადგილი, იცოდეს ვის უნდა გააგებინოს და ის, რომ თუ მაგალითად ოჯახის წევრები არ არის მისთვის უსაფრთხო გარემო ამ ინფორმაციის გაზიარებისთვის, ქვეყანაში უნდა არსებობდეს სანდო და ბავშვზე მორგებული შეტყობინების მექანიზმები, სადაც ბავშვს შეიძლება რომ დამოუკიდებლად მიმართოს და მიიღოს ის დახმარება, რაც მას სჭირდება. მადლობა. ასევე მინდა და მეკითხა მანდატური სამსახურზე, რომელიც სკოლებში ფუნქციონირებს. სკოლა არის ბუნებრივია ის დაწესებულება, სადაც ბავშვები 18 წლამდე, 17-18 წლამდე დროის უდიდეს ნაწილს ატარებენ და სადაც ხშირად არის ხოლმე და გვესმის, რომ არის ბულინგის შემთხვევები, ხანდახან მასწავლებლებიც აჭარბებენ, თქვათ, მათ უფლებამოსილებას და სხვადასხვა სახის ძალადობის შემთხვევებიც ხდება ხოლმე სკოლაში და ბუნებრივია ამაზე რეაქცია უნდა ქონდეს თვითონ სკოლასაც, მაგრამ ასევე მანდატური სამსახურსაც. ზოგადად სამსახურის ეფექტურობაზე მინდა გკითხოთ, რამდენად ეფექტურად მუშაობს და რამდენად აქვს თქვათ მანდატური სამსახურს ყველა სათანადო ინსტრუმენტი იმისთვის, რომ მოახდინოს თქვათ პრობლემების იდენტიფიცირება და შემდეგ მოახდინოს ეფექტური რეაგირება, რაც ასევე მნიშვნელოვანია.
ძალიან გამიჭირდება მანდატური სამსახურის ეფექტურობის შეფასება, იმიტომ რომ ამას ცოტა სხვანაირი შეფასება ჭირდება იმისთვის, რომ რაღაცა მე ჩემს სიტყვაში დასაბუთებულად რამე ვთქვა, მაგრამ იმ სკოლებში მე მგონი ერთმნიშვნელოვანია და ეს რაღაცა შეტყობინების მექანიზმი რაოდენობითაც დგინდება, რომ სკოლებში სადაც არის მანდატური იქ ძალადობის შემთხვევების იდენტიფიცირება უფრო გახშირებულია, ხო? და მათ მხრიდან ჩარევასაც შესაბამისად აქვს ეფექტი და ის, რომ მანდატური სამსახურს აქვს თავისი ფსიქოლოგიური დახმარების ცენტრი, სადაც შეუძლია რომ ეს ადამიანები ჩართონ, განსაკუთრებით ბულინგის შემთხვევაში, ხო, როდესაც ჭირდებათ უკვე კონკრეტული მიდგომების დანერგვა ან კონკრეტული ჩარევების განხორციელება, შეფასება და რაღაცა უფრო ჰოლისტური ინტერვენციის დაგეგმვა, აქ ძალიან მნიშვნელოვანია მათი როლი. მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ მარტო მანდატური სამსახურის არსებობა სკოლაში სკოლის უსაფრთხო გარემოს გარანტი ვერ იქნება, ხო? იმიტომ რომ მანდატურს თავისი ასეთი შეზღუდვებია. კი, ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს, რომ მან პრევენციული მიდგომებიც დანერგოს, იმუშაოს ცნობიერების ამაღლებაზე, რაღაცა გაზარდოს ბავშვების ცოდნა და მიმღებლობა, რომ მშვიდობიანი გზით მოაგვაროს კონფლიქტები, მაგრამ ეს გაცილებით უფრო დიდი რაღაცა ინტერვენციის ნაწილი უნდა იყოს, ვიდრე კონკრეტულად მარტო მანდატური. ეს უნდა იყოს მთელი სკოლის უსაფრთხო კონცეფციის ნაწილი, ელემენტია მანდატური, სადაც აქ უნდა გქონდეს სკოლის პოლიტიკა, როგორია ძალადობის პრევენციისთვის, როგორია თითოეული მასწავლებლის, მშობლის როლი ამ ყველაფერში და ბავშვების როლი და პასუხისმგებლობებიც, ხო, როგორი შეიძლება იყოს. და თუ ჩვენ მაგალითად ძალიან არა პოზიტიურ მიდგომებზე დაფუძნებული ჯის მექანიზმებს ვიყენებთ ბავშვებთან, რომელიც უსამართლობის განცდას უჩენს და ეს არ არის დანერგილი სწორად, მერე უკვე იმაზე ლაპარაკი, რომ ძალადობა არ უნდა გამოიყენოს, რაღაცა არასამართლიანად არის ხოლმე მათი მხრიდან აღქმული. ამიტომ რაღაც ეს ყველაფერი უნდა იყოს თანმიმდევრული და მანდატურს უნდა ხედავდეს როგორც მის მეგობარს, მხარდამჭერს, ვინც რთულ სიტუაციებში მათ გვერდზე დადგება და არა ის, რომ მას უნდა დაუმალოს რაღაცა, რომ მან ისეთი ჩარევა არ გააკეთოს, რომ კიდევ უფრო მეტი პრობლემა შეუქმნას. ხო, ვიცი, რომ ეს მანდატურის აღქმა შეცვლილია და უფრო ესე ხედავენ ახლა როგორც აღწერე, მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, მე არ ავარ სულად აღჭურვილი იმ ინფორმაციით, რაც ახლა ხდება და არ ვიქნები, არ ვარ კომპეტენტური იმაში, რომ სულად შევაფასო, მაგრამ ის თამამაჩემელია თქვა, რომ ნამდვილად მნიშვნელოვან როლს თამაშობენ მანდატურები ახლა იდენტიფიცირებაში, თუმცა ჩვენი ხედვა არის, რომ თუ სკოლა გაძლიერდება ისე და იმ პასუხისმგებლობებს შეასრულებს ყველა მასში დასაქმებული ადამიანი, ვინ რომ თითოეული გაიაზრებს თავის როლს და პასუხისმგებლობას, რომ თითოეულს აქვს ძალადობის იდენტიფიცირების და მასზე რეაგირების პასუხისმგებლობა, შესაბამისად მანდატურს ნაკლები საქმე უნდა დარჩეს ამ ყველაფერში, ხო? ეს იმიტომ, რომ ჩვენ ვერ ვაღწევთ ამ ხელა სისტემაში ერთდროულად აი ამ ხელა ცვლილებებს, ამიტომ გვჭირდება რაღაცა დამატებითი რესურსი ადამიანური, რომელიც დაეხმარება სკოლას, რომ ამ ყიციერად მოახდინოს რეაგირება და არ დაელოდოს ამ სისტემის ისე განვითარებას, რომ თვითონ შეძლოთ ეს ყველაფერი. და რაც მთავარია ალბათ არის, რომ სოფლიოში ძალიან განვითარდა ის მიდგომები და ინტერვენციები, რომლებიც კვლევებით დასტურდება, რომ ეფექტურია სკოლაში, რომ დაინერგოს ბავშვებთან, მასწავლებლებთან და ასე შემდეგ. და უნდა აღჭუროთ ალბათ სკოლები უფრო მეტად იმისთვის, რომ ესეთი მიდგომები შევიტანოთ, რომ ეს დანერგონ ყველასთან და არ დაველოდოთ, როდის მოხდება ძალადობა და იმაზე რეაგირება კი არ გავაკეთოთ, ავიდეთ არამედ თავიდან ვფიქრობდეთ ამ ყველაფრის არიდებაზე, ხო? აი ეს უნდა იყოს ჩვენი პოლიტიკის ნაწილი, რომ უფრო მეტი ინტენსიურად ხდებოდეს პრევენციაზე მუშაობა, ვიდრე რეაგირებაზე. რეაგირება მნიშვნელოვანია, აუცილებელია იმისთვის, რომ ძალადობის ფაქტები შევამციროთ კონკრეტულ გარემოში, მაგრამ უფრო და უფრო იზრდება პრევენციის მნიშვნელობა და გაცილებით უფრო მეტი არის გასაკეთებელი პრევენციის მიმართულებით, ვიდრე დღეს ვაკეთებთ.
აი ხშირად ცხადად ხოლმე ძალიან სკოლებში და სკოლის გარემოზე, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ბაღის გარემო, სადაც ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე მოწყვლადი ასაკის ბავშვები სწავლობენ და ხშირ შემთხვევაში ბაღებში, აი როგორც პრაქტიკა აჩვენებს, მასწავლებლები და აღმზრდელები არფლობენ სათანადო კვალიფიკაციას და ხშირ შემთხვევაში დასაქმებას ისახდება ხოლმე, რომ შესაბამისი კვალიფიკაციის დამადასტურებელი დოკუმენტი არ არის ხოლმე თქვა წარმოდგენი და არც განათლება არ აქვთ სპეციფიკურად ამ კუთხით აღმზრდელებს. რამდენად ფიქრობთ, რომ საჭიროა, რომ ბაღებში, ასე ვთქვათ, ბაღში მომუშავე აღმზრდელების კვალიფიკაცია უფრო აქტუალური საკითხი იყოს, სახელმწიფო კომიტეტს ზრუნავდეს, რომ მოხდეს აქ დასაქმებულების ასე ვთქვათ, ერთგვარი კონტროლი, რომ შესაბამისი გამოცდილების ადამიანებმა იმუშაონ და ჩამოყალიბდეს აღმზრდელობა, როგორც ასე ვთქვათ, პროფესია. რათა იმიტომ, რომ ბაღის ასაკის ბავშვები, როგორც აღნიშნეთ, ერთ-ერთი ყველაზე დაუცველები არიან დღევანდელობაში. ხო, ანუ ცალსახად, რა თქმა უნდა, ეხლა მაგაზე ძალიან მარტივია პასუხი, რომ ყველა ადამიანი, რომელიც ბავშვთან მუშაობს, უნდა აღიჭურვოს ისეთი ცოდნით და გამოცდილება შეიძინოს ისეთი და უნარები, რომელიც მას მისცემს შესაძლებლობას, რომ აღზრდის პოზიტიური მიდგომები გამოიყენოს ბავშვებთან, ხო, ერთი თვითონ გამოიყენოს და შემდეგ უკვე პოზიტიური ურთიერთობების ჩამოყალიბება შეუწყოს ხელი ბავშვებს შორის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საგანმანათლებლო და განვითარებაზე ორიენტირებულ დაწესებულებებს ასევე აქვს პასუხისმგებლობა, რომ მათ იმუშაონ მშობლებთან. ხო, იმიტომ რომ ერთია მე ბაღში როგორ ვექცევი ბავშვს და რამდენად უწყობ ხელს, რომ მან განივითაროს პოზიტიური ურთიერთობა, მაგრამ მეორე არის ქვეყანაში არსებული რეალობა, როცა ძალიან გავრცელებული გვაქვს ბავშვთა მიმართ ზოგადად ფიზიკური დასჯა, ხო, რომელიც ბავშვის უფლებათა კოდექსში დაკრძალულია, მაგრამ ვიცით, რომ ხდება და ფართო გამოყენებაა ამ ყველაფერს, ხო? და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარდა იმისა, რომ ისინი, რა ქვია, აღმზრდელები უნდა იყვნენ გაძლიერებულები ამ ყველაფერში, მნიშვნელოვანია, რომ მშობლებს ჰქონდათ ასევე შესაძლებლობა, რომ განივითარონ თავისი უნარჩვევები, როგორ აღზარდონ ბავშვები ისე, რომ ნაკლები ზიანი მიაყენონ მათ, ხო? რა მეთოდები მივცეთ მათ ისეთი, რომელიც გარანტიას აძლევს, რომ თუ შენ ამ მეთოდებით აღზრდი ბავშვს, გაცილებით უფრო მისცემ იმ პოტენციალის გამოვლენის შესაძლებლობას, რომელიც მათ დაყვა, ხო? და ბავშვს მისცემ სრულად გამოიყენოს თავისი შესაძლებლობები, განვითარდეს ისე, რისი რესურსიც მათ აქვს და არ უწევდეს მუდმივად თავდაცვის პოზიციაში ყოფნა და შიში ყოფნა, რომ მას სადღაც განსაკუთრებით იმ გარემოში, სადაც ყველაზე დაცულად უნდა გრძნობდეს თავს, საფრთხე ემუქრება. ამიტომ კი გიპასუხებთ ეს კიდე მოკლედ, რომ ნამდვილად უნდა გავაძლიეროთ აღმზრდელები, ნამდვილად უნდა მივცეთ ეს უნარჩვევები და მე შემოწმებაზე მეტად და მონიტორინგზე მეტად აქცენტს გავაკეთებდი მათ მხარდაჭერაზე პროცესში, ხო? ვიცით, რომ აღმზრდელობითი საქმიანობა ძალიან რთული საქმიანობაა, ძალიან რთულია ყოველდღე გავმკლავდე 10-15 ბავშვს ერთდროულად და მართო მათი ქცევა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ შენი ემოციები ისე, რომ მუდმივად დღის ბოლომდე შეინარჩუნო შენი თავი პოზიტიურად და ეს მიდგომები მთელი დღის განმავლობაში გაყვეს, ამიტომ მათ უფრო მეტად სჭირდებათ მხარდაჭერა, გაძლიერება და თავის თავში დარწმუნება, რომ ნამდვილად მათ ეს შეუძლიათ და რაღაცა ეს პროფესიული გადაჭრისგანაც თავის დავიცვათ, ხო, ესე და ვასწავლოთ ეს მიდგომები, რომ როგორ, ხო, როგორ იყვნენ ის ადამიანები, რომლებიც დილას რომ მოდიან პირველი 1-2 საათის განმავლობაში შეუძლიათ რომ იყვნენ და როგორ შეინარჩუნონ ეს განწყობა, мотиваცია და უნარჩვევები დღის ბოლომდე და გაუძლონ, ასე ვთქვათ, იმ გამოწვევას, რასაც ქვია რაღაცა 15 ან 10 ბავშვის აღმზრდელობა მოითხოვს მათგან. მადლობა. აი თქვენ საუბრობდით, რომ ზალადობის შემთხვევები და თქვათ ზალადობის სხვადასხვა ბავშვებს ხშირად შეიძლება შესაძლოა ჰქონდეთ სწორი განვითარების პრობლემა და გარკვეული ფაქტორები ახდენენ მათ განვითარებაზე ზეგავლენას ნეგატიურად, რა თქმა უნდა. აი საინტერესოა, რა სახის სერვისებს თავაზობს დღეს სახელმწიფო, არასამთავრობო სექტორი, ასევე
ზოგადად რა რესურსები არსებობს ქვეყანაში იმისთვის, რომ ძალადობის მსხვერპლი ბავშვები გავაძლიეროთ და მათ თქვათ შევთავაზოთ ისეთი სერვისები, რომლებიც დაეხმარებათ მათ ამ ცუდი გამოცდილების დაძლევაში და ჩასაღი ცხოვრების წესში დაბრუნებაში, აი უხეშადოთ თქვათ. კარგი ამბავი არის ის, რომ ქვეყანაში იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ინტეგრირებული მომსახურები დაინერგოს, რაც ნიშნავს, რომ ერთი სივრცის პრინციპში, ერთ სივრცეში ხდება საგამოძიებო მოქმედებები და სარეაბილიტაციო მომსახურებები შეთავაზება. ეს ძალიან წარმატებული მიდგომა და მთელს ევროპაში და ამერიკაში და ითვლება, რომ ერთ-ერთი საუკეთესო არის იმისთვის, რომ ბავშვი გამოძიების პროცესში ხელმეორედ არ გახდეს ტრამვის მსხვერპლი და არ განიცადოს ესეთი არ ქონდეს ტრამვული გამოცდილებები და ეს მიდგომა დაინერგა ჯერ თბილისში, მაგრამ არის ხედვა, გეგმა და სურვილი, რომ ასევე ქუთაისში გააკეთდეს და შემდეგ უკვე არ ვიცი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქვეყნის მოტივაცია და რესურსი, რომელიც მიმართულია ამ სერვისების განვითარების მხრივ, არის ძალიან დასაფასებელი, იმიტომ რომ ამ ცენტრში განსაკუთრებით სექსუალურ ძალადობის მსხვერპლი ბავშვებს, არა მარტო სექსუალურ ძალადობის, მაგრამ ზოგადად ძალადობის მსხვერპლი ბავშვებს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საგამოძიებო მოქმედებები ხდებოდეს მათზე მორგებულ გარემოში იმ პროფესიონალების მიერ, რომლებმაც იციან ბავშვის განვითარების თავისებურებები, იციან ბავშვთან კომუნიკაციის თავისებურებები, ფლობენ პლანებზე დაფუძნებულ მიდგომებს, რომელთაც ვიცით, რომ პოზიტიური შედეგები მოაქვთ, როგორც ობიექტურად მტკიცებულებების მოპოვების თვალსაზრისით, ასევე ბავშვის მდგომარეობის გაუმჯობესების თვალსაზრისითაც და ჰქონდეს ბავშვისთვის მოკლევადიანი და გრძელვადიანი რეაბილიტაციის მიდგომების შეთავაზების შესაძლებლობები. ამ ცენტრში ეს ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი, ყველა ბავშვისთვის საქართველოში და სასურველი იქნება, რომ ყველა ძალადობის მსხვერპლ ბავშვს ჰქონდეს ამ მომსახურების მიღების შესაძლებლობა და ასევე უნდა ითქვას, რომ ზოგადად ფსიქოლოგის მომსახურები არ არის ჩვენ ქვეყანაში ხელმისაწვდომი ყველგან. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში არ არის რეგულირებული ფსიქოლოგის პროფესია და ის მიდგომები, რომელსაც შეიძლება თუმცა ეს ასე არ არის, ის დღევანდელი ტენდენციები, მსოფლიო ტენდენციები არის, რომ შეიცვალა, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჯანმრთელობა გახდა ძალიან, ფსიქოემოციური მდგომარეობა გახდა ძალიან მნიშვნელოვანი და მისი დაცვა არ არის ფუფუნების საკითხი, იმიტომ რომ ეს ხელს უშლის ბავშვის განვითარებას და მის სრულ ინტეგრაცია საზოგადოებაში, ამიტომ ეს უკვე იმაზე მეტი ფაქტიურად ისაჭიროება, რომელიც მყისიერ დაკმაყოფილებას მოითხოვს, განსაკუთრებით როდესაც საუბრობთ ძალადობის მსხვერპლ ბავშვებთან და მით უმეტეს სექსუალური ძალადობის მსხვერპლ ბავშვებთან, ეს იმხელა სტრესი და ესეთი ემოციური რთული გამოცდილებაა, რომ აქ აუცილებელია ბავშვისთვის მოხდეს და არა მარტო ბავშვისთვის, მთელი ოჯახის წევრებისთვისაც მოხდეს შეთავაზება ამ რეაბილიტაციის და იმიტომ რომ ეს ვიცით, რომ ძალადობა ძალიან გრძელვადიან ეფექტს ახდენს ბავშვებზე, რომელმაც ძალიან დიდი ხანი შეიძლება გასტანოს მათში და ძალიან ბევრ სფეროზე შეიძლება მოახდინოს გავლენა, ხო, და მათ ეფექტურ ფუნქციონირებაზე და კეთილდღეობაზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებს ჰქონდეთ ხელმისაწვდომი რეაბილიტაცია და მათ შეეძლოთ მათი ტრამვული გამოცდილებებისგან რაღაცა ესე დაძლევა მისი და ჯანმრთელი ცხოვრების გაგრძელება. მადლობა.
ეს იყო ჩემი ბოლო კითხვა, ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მიახლოვდა და მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, საუბრობდით ბავშვთა მიმართ ძალადობაზე და პრევენციის გზებზე. გადაცემაში სტუმრად გაეროს ბავშვთა ფონდის ძალადობისგან ბავშვთა დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი ნონა ციხელაშვილი გვერდებოდა. მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ ნონა, საინტერესო ძალიან დიდი საუბრით. მადლობა. წარმატებები თქვენს და თქვენს მაყურებელს. კარგად იყავით. მადლობა. მახვით.